მოგესალმებით, ჩემი ძეთია ხუთის მომდენო ვიდეოში დღეს ჩვენ ვიღებთ ისევ მაიკლის ცხოვრებას, რომელიც დღეს არის ძალიან ცუდ ხასიათზე, იმიტომ რომ ქალაქში დღეს ყველაფერი ღირს 1 მილიონი დოლარი. წინა ვიდეოების შემდეგ, სადაც ყველაფერი ან 0 დოლარი ღირდა, ან 1 დოლარი, დღეს ყველაფერი ღირს 1 მილიონი დოლარი. და მაიკლს დაერხა, რადგან მას მხოლოდ 388 დოლარი აქვს. მაიკლ დღეს შენაპირებ, რომ თავი გაიტანო 388 დოლარით. საყვარელო, რამე ფული არა გაქვს? დავიღუპე დღეს ყველაფერი ღირს 1 მილიონი დოლარი, მე კიდე მხოლოდ 400 დოლარი მაქვს. მაიკლ საყვარელო, მე ვიცოდი რომ ეს დღეოდესაც ადგებოდა. ამიტომ შევინახე ცოტა ოდენი ფული და ეს ჩვენს გარაშია, წითელ ვეტროში ჩაყრილი. ბიჭო, გუბა, რამე იარაღების მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტი შეჭი მარაჯერს გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხნია. გაახიტკარე, ბიჭო. მოკაცრავად ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაპენი და ორი აფეპე. ერთი ეს კალაშა მომეცით რა. ხო, გეუბნებოდი შეჭი მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებდება რა პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემ პრომოკოდი სარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტი სანგარიშზე. ვაა, ხაბას ადარი წითელი ვედრო, წითელი ვედრო, აგ ლურჯი, ლურჯი, აგე წითელი ვედრო. პოკერის ვიშკები და ბევრი ფული. 2.300.000 დოლარი. ჩემოწოლო, სად მოაგროვი ამდენი ფული? ამანდა თურმე ნახე რა ჩალიჩა ყოფილატო. მაგრამ მაინც დიდი გამოწვევის წინაშე ვდგავართ. ამ ფულით მხოლოდ ორი რაღაც მოგვივაძღეს ქალაქში და წავიდეთ ახლა რაიმე საჭმელი ვიყიდოთ სადმე მაღაზიაში, რომ შიმშილით მაინც არ მოკვდეთ დღევანდელ დღეს. ქალაქსაც შეხედე რა ცოტა ხალხი დადის, თო? დღეს 1 ლიტრი ბენზინი 1 მილიონი დოლარი ღირს და ქალაქში ვინ იქნება მამეთ გამოსული? ეს დღე ჯეტია ხუჭი ჩაიწერება ყველაზე ცუდ დღედ, იმიტომ რომ დღეს მხოლოდ მილიარდერები გულაობენ. იმედი მაქვს ამ მაღაზიაში რამე ექნებათ. შევედით, შევედით, შევედით. გამარჯობა. დღეს თქვენთანაც ყველაფერი 1 მილიონი დოლარი ღირს? ჩემს არა არის რომ დღეს ეგეთი დღე ამ ქვეყანაში გასვლა, რა გჭირს ეს მეკითხა? ხო შეიძლება რომ წესიერი პასუხი გამცია რა. აჰ, ცოტა დავნაყრდი. რა გინდა ბიჭო როქნატო? დაგვრჩა მხოლოდ 1.300.000 დოლარი. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თქვენ რას იზამდით ამ ფულით. რას იყიდით პირველ რიგში რომ გადაგერჩინათ ერთი დღე თავი. და ესე ვარ დაგავიწეთ ვიდეოს და ლაიქება, მომდენო ვიდეო გამოვა 7000 ლაიქზე და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, რომ არ გამოგჩეთ ახალი ვიდეო. და შეხედეთ აგე რა მაქვს YouTube ღილაკი. დიდი ხნის შემდეგ ჩამოგვივიდა ჩვენი YouTube ღილაკი, YouTube ჯილდო და აბსოლუტურად ყველაფერი. მის unboxing-ს ძალიან მალე გადავიღებ და რომ არაფერი გამოგჩეთ, დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და ჯიგრები ხარ წინასწარ. ერთი იდეა მომივიდა. ფრანკლინი, მაგას ყოველთვის ძალიან ბევრი ფული აქვს ჯიბეში, იმიტომ რომ ყოველთვის ზარცობზე დადის და დღესაც ვფიქრობ, რომ ცოტა უდენ ფულს გვასესხებს თავის გადასარჩენად. თან ეგ ყოველთვის ბანკებს და რაღაცებს ზარცობს და ვერც იჭერენტო. და თუნდაც რომ 5 მილიონი გვასესხოს, რომ სახში პური ავიტანო, ჩვენთვის რამ ხელა მადლია, პროსტო წარმოიდგინეთ. არა და სხვა დღეებში 5 მილიონად რას გულაობდი? მარა დრო იყო ამ თამაში ჩვენ 1 დოლარადაც გულაობდით. თან რამდენი მანქანა ვიყიდეთო, მაგარ სეილებზე და ჩემაცომა ყველაფერი გაყიდა და ალონ და აბსოლუტურად ის ახალი სახლიც გაგვიყიდა, რომელიც წინაზე ვიყიდეთ და ისევ ამ ჯართი აუდით დავდივარ უკვე რამდენი ხანია. ვაიმე კოკაკოლა გაუხსნელი. მილიონ დოლარიანი კოკაკოლა გვიდევს მანქანაში გაუხსნელი. რა ძალიან კარგია, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ცხრულით არ მოკვდებით. ღმერთონეტა ფრანკლის რამე ფული კონდეს რა. What? ეს რა არისო? ხალხს ესე უჭირს ქალაქში და ამას რა მანქანები უყენია? მეტი არა ჯემტერი ამას ეს მანქანები ეყიდა. ალბათ კიდე მომდენო ვიდეო გადაიღო, სადაც რაიმე მაგარ მანქანებს იპარავდა და აქ დააყენა სანამ წაიყვანენ. ფრანკლინ! ოუ, ფრანკლინ, როგორ ახარ ჩემო ძმაო? რავი ბიჭო, აბა დღეს ცოტა კი მერიდებოდა ესე ამოსვლა, მაგრამ მიჭირს რა ბიჭო რა. რა ხდება მაიკლ, მშვიდობა. მშვიდობა რა, დღეს ყველაფერი 1 მილიონი დოლარი როგორც ბიჭო, 400 დოლარი მქონდა ამ დილის წინ ამ თვეში ჩემაცომა ყველაფერი დაალომბარდა და რაღაც ანაზოგი მქონდა 2.300.000-ის და რავი, ერთი პიცა ვიყიდე წაღან დამრჩა 1 მილიონი რა და ვეფიქრე ცოტა ფული ხო არ ექნებოდა რომ დღეს მასეს ხო და მომდენო დღეებში ჩაგასესხები ხა, პროსტო ეს დღეს ესეთი კრიზისია ქვეყანაში ხო იცი. მაიკლ, მოდი ესე შევთანხმდეთ მაშინ. ჩემი მეგობარი ლამარი ხო იცი? კი, კი, როგორ არ ვიცი. ხო და ლამარი ხო ზუსტად ხო გადაცებული და მაგის დასახსნელად ვეძებდი ადამიანს, რომელიც ავიდოდა და მას გადაარჩინდა. და სამას ლურ გადავიხდიდი 10 მილიონ დოლარს. დავაი, მითხარი, სადაი ეგრევე მივდივარ მომყავს. ჩემი მანქანით პროსტა ვერ წავალნელია და რამე ხო შეიძლება გარიდან ავიყვანო. ვაიმე, წავედით. იმენა ოქროკაცი გყავს ეს რა. კაი მაიკლ, რომელი მანქანა ავიყვანოთ? აი ეს რაღაც კარგი ჩანს. მოდი ამ მანქანით დავაწვეთ ლამარის გადასარჩენად. რა ოქრო კაცი მყავს, რა ოქრო რა. არა ბიჭო, მაგარ ბიზნესებში ის ეს რა.
იპარავს ესე მაგარ მანქანას, მე აბარებს და მაგარ ფურჩერს და თომი რიჭერი. პირველ რიგში წავედით ახლა და ვიყიდოთ სნაიპერი, იმიტომ რომ ესე მითხრა დაგჭირდებაო, ალბათ შორიდან უნდა დავუშვა ბოსებს, რა ვიცი რას გაიგებ. გამარჯობათ, მოკლედ თქვენი მუდმივი კლიენტი ვარ რა, დიახ ხაი ესე დღეს დაგჭირდა. მოკლედ ერთი სნაიპერი გვინდა რა. ეს სნაიპერი იყოს თუ ეს? გონი ჯობია რომ იყოს ეს. ბიჭო რა ფული მიდის ყველაფერში, ერთი სნაიპერი ვიყიდე და ამანაც 1 მილიონი დოლარი წაიღო. ნუ მაგრამ არავშოს ეგ ფული ხო ჩემი მაინც არ ყოფილა რეალურად. ეხლა კი ჩვენ უნდა წავიდეთ სადღაც აი ამ ადგილას, რომ გადავარჩინოთ ლამარი. ან კიდე მაგან რა დააშავა ეგეთი რომ მაფიის ბოსებმა მოიტაცეს, თო. ოპა, გადავუხვიეთ უკვე ჩიხისკენ. სადღაც ამ ტერიტორიაზე ყავთ ლამარი პლიაჟთან. ვახ, აბერტია გავაჩერო და გადავიხედო. ვახ, აქ არავინ არ ჩანს. გონი ეს მაფიის მანქანებია, აქ არავინ არ ჩანს, არც აქ. აქ ჩოულებრივი ხალხია. ლამარი არ სადარ ჩანს. ალბათ აქ არ არის. კაი, ალბათ ცოტა დაბლა ჩავიწიოთ. აქ მივაყენოთ, სადარი არც აქ არ არის. და აპ, ხედავ. ხედავ. ჩაუსაფრთეთ. აი აგერ არიან. 1, 2 და 3, 4. ეგარი. ავიყვანეთ ორივე. ვახ, სანა პოლიცია ჩამოვიდა, მოუხიეთ. ლამარ ბიჭო, შოკში ხარ? წამო, ბიჭო, იჩქარე, სანა პოლიცია დაგვადგა, წამო. ეგარი, ყველაფერი გამოგვივიდა. დაჯე, მოდი, მალე. მალე ბიჭო, მალე, რა გჭირს? წავედით ახლა მოუხიეთ აქედან, რა შეიძლება მალე და პოლიცია. ეხლა ამ პოლიციასთან გაქცევა გვიწევს ესე ფრთხილად და უარეთ მეორესაც. ჩაუწიე ბიჭო, შუადიდები, რას უწევ ამ პოლიციას, თო? კიდე შარი უნდა ამას. არ მიკვირს თუ მე რატო კლავდნენ. კი, მაგრამ რაზე დაგიჭირეს ბიჭო? რამე და ფრანკლენა რაღაც მანქანის თემს ჩალეჩობდით. აჰო, მაგის გამო დაგიჭირე ზუსტად, აბა რა. აუ, ეხა ისეთ ადგილას დავიმალები, ჩემ პეხებს მიპოვით. ერთ საათია დამზდევენ, ტორისთვის დამზდევენ. მაგრამ სანამ დავიმალე პოლიცია უკვე მოუშორდა. არა, ჩქარ მანქანას არაფერი ჯობია. თან ახლა უკვე ვფიქრობ რა ვიყიდო 10 მილიონ დოლარად. მამა, სახლი მოგვია, იმიტომ რომ სახლებიც 1 მილიონი დოლარი ღირს უკვე. ფრანკლინის სახლთან ძლივს მოვედი და თან ამასობაში უკვე მზეც ჩადის და მგონი ჩვენი 10 მილიონი დოლარი შეგრჩება. წამო ლამარ, წამო გავახაროთ ფრანკლინის გული. ჰო, ფრანკლინ, კიდე აქ დგა ხარ? მოიყვანე შენი მეგობარი ლამარი. ხოჭა ხომ აი გვიცოდი რომ დავალება სულს გაარწმევდი. და 10 მილიონი დოლარი ჩაგვერიცხა. ჯიგარი ხარ ფრანკლინ, იმენა ჯიგარი, მიყვარ ხარ ძალიან. მაიკლი, კიდე რომ 10 მილიონს კიდე 50 მილიონი დავუმატო. რა? მოკლედ ვანდელსიუს აივილერ მაღაზია უნდა გაძარცვა. ვახ, ჩემი. მე ვიცი რომ მაგასაც თავს გაარჩევ, მანქანები გარეთაკენ და რომელიც მე წაიყვანე. გონი ესე ძალიან კარგი შემოთავაზება და ჯობია რომ დღევანდელი დღეს 60 მილიონი დოლარი დავასრულოთ. კარგი ფრანკლინ, წავალ და მაგ საქმესაც მივხედავ. ვახ, ანუ ეხა ვანგელსიოსაც უნდა დავადგეთ. მოდი მანდ წავიდეთ აი ბუგატით. თან ცოტა მრავალფეროვანი დღე გვექნება დღეს მანქანების ხრივ და ჯობია რომ დღეს ბოლოს ერთი მანქანა ჩვენს ვიყიდოთ. აჰაი, ეს ბუგა გამატარით. უკაცრავად. ეს ბუგატიც რას დადის ნახე რა. კაი, ეხა რას ოკეთებთ პირველი. განმოდივართ მანქანიდან და შევდივართ ეგრევე რომ ავიყვანოთ დაცვა ეგარი. კიდე სად არის დაცვა? დაცვა სად არის? მეტი დაცვა აღარ ყავს ამას? არა, დავაი კამერები სად არის? ერთი კამერა ავიყვანეთ, მეორე კამერა, მესამე. დავიწყეთ ახლა რა შეიძლება მალე ამ რაღაცების აღება. რამდენი ოქროულობა და ვერცხლია. ვახ, მალე სანამ პოლიცია მოვიდა. ვაიმე მაიკლ დავიღუპეთ. მასკის ხიდვა და გვაუწდა რაც ყველაზე მთავარია. გვიპოვია ბიჭო, დაგვიჭერენ რა შეიძლება მალე აიღეს ყველაფერი. დაგვიჭერენ მაიკლ, დაგვიჭერენ. მალე წამოიღე. ვახ, ბიჭო, რამდენი დახლია გასატეხი მოვიდა ამასობაში პოლიცია, თო, და ჯერ 300000 დოლარზე ვარ დასული. 50 მილიონი რატომ და გადამიხადოს, თო? მაგრამ გეუნებით აქ რაღაც ისეთი დევს, რაც მე არ ვიცი. თან ვახედრა ვაჟკაცურად ეხავს ვიტრინას. ჭარტყა ავტომატი, იმენა კაცური კაცია მაიკლი რა. აჰა, 680000 დოლარიო, წავედით აქედან. უი, არაღის ავიღეთ. წავედით სანამ პოლიცია დაგვადგა. მალე დაქუქე მანქანა და მოუხიეთ ახლა აქედან. ველფრენდი მოდის და ველფრენს უნდა დავუსხლტეთ. მეტი არა, ჩემი მტერი ახლა აქ ამათმა აწინ მე მიპოვონ. ეგ არის ფული უკვე გავჯიბეთ. აცინ უკვე კარგად მეყოლოს ჩვენის პესრას მინდა. რა თქმა უნდა, პოლიციაც მოგშორდა და ტანეჯური ფასეულობა მყიდველთან. გეუნებით აქ რაღაც სხვა თავი მარხია თქო რა, დაწერეთ კომენტარებში თქმე რა გონიათ. კაკრას მყიდველის კოორდინატებიც მოგვინიშნა მაპმა ავტომატურად და წავედით ეხლა ჩვენ მყიდველთან ჩაობაროთ ჩვენის ვირფასეულობა. კაი, აბა ნახოთ ეხლა აქ რა მოხდება. ოპა, რა სერიოზული ხალხია. кейსი გადმოგცეს, მადლობა ჯიგრებო და წამოვიღეთ. ვაუ. აი ეს უკვე მესმის. 680000 დოლარი მოქცეს ამათმა. და 50 მილიონი ფრანკლინმა უნდა მომცეს. ფრანკლინ, მოვედი მეგობარო. ბიჭო, რა მოხდა, თო?
მოკლედ მაგძვის მოსავლობაში იყო ისეთი ქვა, რომელიც ჩვენს პარტნიორებს ჭირდებოდა და ამიტომ გადაგვხადეთ ძალიან დიდი ფული. მეც არ გამიკვირდა, მეთქი 50 მილიონს მაძლევ რაში, 650 000 დოლარის ქონებაში, თქო? ბიჭო, 50 მილიონი დოლარი. დღეს უკვე შეგვიძლია, რომ ძალიან ბევრი რაღაც ვიყიდოთ. ჯიგარი ხარ ფრანკენა, იმენა ჯიგარი, დღეს შენ გადამარჩინე და ვალში ვიქნები მთელი ცხოვრება. კარგად. ჰეი, რა ვქნათ ახლა პირველ რიგში? ვიყიდოთ რაიმე ძალიან მაგარი მანქანა. თან ვიცი, რომ ამუბანში ვიღაც ყიდის ძალიან მაგარ მანქანებს, აი აგიაი აქ ცხოვრობს. აქ ყავს ამას მანქანები და ოუ. ამას შეხედეთ რა მანქანები უყენია ეზოშტო. და ეს ყველაფერი 1 მილიონ დოლარად. რა кай ტიპები არიან? რომელი ვიყიდოთ? ფერარი ვიყიდოთ 1 მილიონ დოლარად? მაკლარენი თუ ეს ფერარი? აუ ეს ფერარი რაღაც არ მომწონსტო. აი ამ ორ შორის ფიქრობთ რომელი ვიყიდო? მაკლარენი თუ ფერარი? მაგრამ გონია რომ ფერარი უკეთესია. და მოკლედ ფერარი ვიყიდეთ რა 1 მილიონ დოლარად. ნახოთ აბა როგორი მანქანა? ულამაზესი ალკანტარა სალონი და ნახოთ როგორია გარეთ. ვახ, ფრთხილად ლამის ამას დავარტყით. წავედით, მიმოუხიეთ აქედან. აა, როგორ ჩანს, აგერ სახლიც იყიდება. ე, რა кай სახლი იყიდება? გამარჯობა, ქალბატონო, ამ სახლს თქვენ ყიდით? მოკლედ შეძენა მინდა და თანხას ეხლავე გადმოგერიცხავთ. აკალი სახლი შევიძინეთ. ძალიან კარგი. მადლობა, ქალბატონო, წარმატებას გისურვებთ. ბედნიერად მოიხმარეთ თქვენს 1 მილიონი დოლარი. ჯო, ამ ხელა სახლი ისე ვიყიდე, კი არ დამითვალიერებია, მაგრამ 60 მილიონი დოლარი ქონდა და ამ სახლს 1 მილიონი დოლარად ხვალ ვერ ვიყიდით, ამიტომ კაი შანსი იყო ეს დღეს ჩვენთვის. თან კაი უბანში აგერ კაი ადგილას. ესეთი რაღაც ძალიან დიდი და მდიდრული შესასვლელი, რამხელა ბუჩქები აქვს აგერთან, ნახეთ. ოუ, ეს რამხელა აუზია, ბიჭო. რამხელა რაღაც გქოქს, კიდე აქ უკან რას უფრა გაიშლება ზაფხულში. აი 1 მილიონ დოლარად ფიქრობ რომ ეს არის დღეს ძალიან მაგარი შენაძენი. ვახ, მოკლედ ძალიან დამღლელი დღე გქონდა რა, ესეთი მაგარი ფერარი ვიყიდეთ, ესეთი მაგარი სახლი და ძალიან მაგარი იყო. მოდი ერთი ეს ფერარი წავიყვანოთ და თან დავატონინგოთ, აბა რა ხდება. რა ვიცით? რა უკეთება? ბევრი არაფერი არ გაუკეთა, სიჩქარე გაიზარდა მარტო და ნუ ფერი უბრალოდ მომწონს ამ ფერარზე რა. აბა ნახოთ როგორ გამომჯობეს და ოუ, რას აკეთე ბიჭო? როგორ დადის ეს ჩვენი ფერარი? ვაი მე დედა რა ჩქარი გახდა. წავედით. ვახ, წავედით აქედან. ზანოსი მიდი და მანახა. არარა იმენა. ახლა შემიძლია უკვე რამ ქალაქში ბოდიალი და უნდა დავასრულოთ ეს ვიდეო. მოკლედ, იმედი მოგს მოგეწონა ჩვენი დღევანდელი ვიდეო. იმედი მოგს უკვე დალაიქებული გაქვთ, აყვანილი გყავს 7000 ლაიქს, ანუ გამოვიდეს მომდენობს გავსი ცხოვრების ვიდეო. არ დაგაუწეთ დაბლა წითელ subscribe ღელაკზე თითის დაჭერა, იმიტომ რომ ამ დღეებში გავხსით ამ YouTube ღელაკს და რომ არ გამოგხსით ახალი ვიდეო. ჯიგრები ხართ რომ იყურებდით და აუცილებლად გამოყავით Instagram-ზე, რომლის ლინკიც აღწერაშია. აბაჰეთ და აბაჰოთ.